სახატო საჩუქარი თელიანი ველისგან კომპანიამ გაყიდვაში მოსანო გამოიტანა. ეს არის ქართულ ფრანგული ღვინის კოლექცია, რომელიც ფრანგი მეღვინის მერლ ანტუან მოსანოს ტექნოლოგიით არის დამზადებული. ბრენდი მოსანოს ქვეშ ხუთი ღვინოა გაერთიანებული, განსაკუთრებული არომატის მქონე მოსანო. ნახეთ ლუცა ტრაპაიძის სიუჟეტში. ეს ღვინო ახალი კოლექცია მოსანოს ნაწილია, კოლექციის რომელიც საახალწოდ საკუთარ მომხმარებელს კომპანია თელიანი მელმა დაამზადა. ახალი კოლექციის ღვინოები საუკუნის წინ ფრანგი მეღვინის მერლ ანტუან მოსანოს ტექნოლოგიითაა დამზადებული. მოსანო საქართველოში მთავარ მეღვინედ რომანოვის ბრძანებით 1891 წელს მოიწვიეს. ფრანგმა მეღვინემ კახეთის საუფლისწულო ველზე ადგილობრივი ყურძნის ჯიშებთან ერთად ფრანგულიც გააშენა და პირველი საიმპერატორო ღვინო თელიანი სწორედ ამ ყურძნისგან დამზადდა. როგორც ადგილობრივი ბაზარი, ასევე უცხოური ბაზარი ითხოვს მაღალხარისხიან და არა იაფიან ქართულ ღვინოს. ამის მიღწევა შეიძლება მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ გავაკეთებთ რაღაც განსხვავებულს, დაამზადებთ განსხვავებულ ღვინოს. ერთადერთი გზა დამზადება განსხვავებული ღვინისა იყო გამოგვეყენებინა საუკუნის წინანდელი ტექნოლოგიები, რომლებსაც იყენებდნენ საქართველოში, ანუ გაგვემზადებინა ღვინო გრავიტაციის მეთოდით, ყოველგვარი მანქანა დანადგარების შეხების გარეშე. ღვინის ახალი კოლექციის პრეზენტაცია და ღვინოების დეგუსტაცია თბილისი მერიოტში დღეს გაიმართა. პრეზენტაციაზე მოსანოს კოლექციისთვის შექმნილი 10 პოსტერის ავტორიც დააჯილდოვეს. საუკეთესო პოსტერს კომპანია თელიანი ველი ახალი კოლექციის რეკლამირებისას გამოიყენებს. ნამდვილად მშვენიერი არომატითაც და გემოთიც გამოირჩევა და ყველას ურჩევთ, რომ საახალწლოდ თითო ბოთლი შეიტანოთ თავიანთ ოჯახში. ლოგოს დავაკვირდი და ლოგოს მიხედვით გავაკეთე თოჯინა და გადავიღე. მოსანოს კოლექციაში ამ დროისთვის სულ ხუთი ღვინო: კაბერნე საფერავი, საფერავი როზე, შარდონერ კაციტელი, სოვინიონ ბლანი და სოვინიონ მწვანია შესული. კოლექციის მთავარი ბრენდის მოსანო თელიანის გამოშვებას კომპანია გაზაფხულისთვის გეგმავს.